მოგესალმებით, დადგა კვირა დღეს აღამოს 10:30 ნახევარი, მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიკითხო ყველა ეს ადამიანი, ვინც გაჭირვებას შეინახართ, ყველა მიუსაფარი ადამიანი, რა ვიცი, ზოგი მარტოხელა ლოგინა ჩავარდნილი, უცხოეთში მყოფნი, რა ვიცი, პატიმრები, ყველას ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვო და ვისაც ეს გადაცემა გახარებთ, ან ის სასულიერო პირები, ვინც ჩვენთან მოგზანდებიან ხოლმე, ყველას სიხარული და ბედნიერება მინდა გისურვო და ძალიან დიდი მადლობა იმ თქვენი ლამაზი შეფასებებისათვის, რასაც არიშურებთ ხოლმე ამ გადაცემის ქვემოთ კომენტარებში და ისედაც საერთოდ და დღეს ვარ ძალიან გახარებული, იმიტომ მყავს ძალიან რაღაც სათუთი და ძალიან ისეთი სტუმარი მყავს ჩემთვის, რაღაცა ძალიან ძვირფასი ადამიანი არის ეს ადამიანი, ჯერ იმიტომ მარტო რომ ამდენი კილომეტრი გამოიარა იმისათვის რომ აი აქ მობზანებულიყო და ჩვენთვის ეთქვა რაღაცა კითხვები და გვესვა და ამ კითხვებზე ეპასუხა მამა გიორგი ნებიერიძე, ადამიანი რომელიც ბაგრატის ტაძრის წინამძღვარი არის, ადამიანი რომელიც, რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა მამა, რომ მობზანდით, დაგლოცეთ პირველ რიგში თუ შეიძლება. ქრისტიას დაგლოცეთ. დიდი მადლობა მამა, მადლობა მეუფე იოანეს, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ თქვენ აქ ბზანდები და მადლობა თქვენ, რა თქმა უნდა და რა ვიცი, ამაზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ, მაგრამ თავიდან თემა ადამიანმა მამა, ღმერთი როგორ უნდა დაინახოს, ესე თემა შევარჩიეთ. დღეს იქნება თავისუფალი თემა, ვინაიდან პირველად ბზანდები ჩვენთან ეთერში, ხოლო შემდეგ შემოვყავთ აუცილებლად ხშირად დაგეკითხებით ხოლმე სხვა თემებსაც და როგორ უნდა დავინახოთ მამაო ღმერთი, თუნდაც თქვენ წერან მესაუბრებოდით, რომ აი ღვთისწყალობა სად უნდა ნახოს ადამიანმა, იმიტომ რომ ადამიანებს რაღაცა სულ დაგჩემდა ის, რომ რაღაცა ჩვენ თავზე ვიღებთ და ღმერთს ვერ ხედავთ თითქოს ჩვენ ცხოვრებაში, რაც გადაგხვდება ვერც იქ, ვერც კარგში, ვერსად ვერ ხედავს უკვე ადამიანი და აი როგორ უნდა დავინახოთ მამაო ღმერთი? ძალიან კარგი შეკითხვა არის. იმიტომ რომ ფაქტიურად ღმერთის დანახვა რწმენასთან არ დაკავშირებული და აი მე გავიხსენებ იოანე მოციქულის სიტყვებს, რომელიც ამბობს, რომ რამდენი სიყვარული მომცამე ღმერთმა. ანუ თუ ადამიანმა ვერ დაინახა რა სიყვარული მისცა მას ღმერთმა, ფაქტიურად ის ჯერ კიდევ ურწმუნოებაში არის. მიუხედავად იმისა, შეიძლება სახარებაც აკითხული კონდეს და გადმოცემით იცოდეს იესო ქრისტეს შესახებ ბევრი რამ. მაგრამ სანამ თვითონ ადამიანი აი პირადულ ცხოვრებაში არ შეხედავს იმ სიკეთეებს, რასაც მას ღმერთი უკეთებს, ასეთ შემთხვევაში ის მაინც მცირედ მორწმუნე ითვლება და ნამდვილი რწმენა სწორედ ყალიბდება იმითი, როდესაც ადამიანს შეუძლია რომ ცხოვრებაში ერთეული მაინც, ან ათეული, რაც უფრო მეტად იზრდება ის შემთხვევები, როდესაც ადამიანს შეუძლია რომ ასეულობით მაგალითი დაინახოს და ყოველდღიურ ცხოვრებაში დაინახოს ღმერთის მისდამი მოწყალება, ასეთ შემთხვევაში ესეთი ადამიანი უკვე არის უკვე ჭეშმარიტი მორწმუნე და მას შეუძლია უკვე ისევე როგორც იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, მასაც შეუძლია ასევე თქვას, რომ აი რამდენი სიყვარული მომცამე ღმერთმა. ასეთ შემთხვევაში ღმერთთან მისი ურთიერთობა იქნება არა მარტო მოვალეობის შესრულება, არამედ უკვე იქნება მადლიერებაც სიყვარულიც და რაც წეშმარიტად მოეთხოვება ჭეშმარიტ ქრისტიანს. აი დღესაც მაგალითად მინდა ვისაუბროთ ფათაშურის, რადგანაც განღვეულის კვირა არის. დიახ. აი იქაც არის მსგავსი დანახვა, არ დანახვის ფაქტები. ნუ განღვეულის კვირაზე, როდესაც საუბრობს იოანე მახარებელი, პირველ რიგში ეხება სასწაულს, რომელიც აღესრულება ცხოვართა საბანელთან, როდესაც წელიწადში ერთხელ ანგელოზი გარდამოვიდოდა ზეცით და წყალს აღამღვრევდა და თუ კი ვინმე სნეული პირველი ჩავიდოდა, ყველანაირი სნეულებისაგან იკურნებოდა. ამ სასწაულის გამო უამრავი ადამიანი იყო იქ შეკრებილი და მათ შორის იყო სწორედ ეს განღვეული, ანუ დავრდომილი ადამიანი, რომელიც 38 წელი იყო ამ დაავადებით დაავადებული. ის სრულიად მარტო იყო, არც ახლობელი ახთა, არც ნათესავი ახთა, არც მეგობარი ახთა და აი მასაც მინდა გაუსვა ხაზი, რომ ზოგჯერ ავადმყოფობა ადამიანს სხვადასხვაგვარად ცვლის. არის ადამიანები, რომლებიც ავადმყოფობის დროს მაგალითად პირიქით უფრო კეთილშობილი ხდებიან, უფრო მეტად უკვირდებიან თავის განვლილ ცხოვრებას და შემდგომ უკვე ცდილობენ რომ შეცვალონ და არიან რომლებიც პირიქით უფრო ბოროტდებიან, რისხანე ხდებიან, არ უხარიათ არც საკუთარი ცხოვრება, არც სხვისი ცხოვრება, მომვლელების მიმართაც კი რისხანეს გამო აგრესიულად არიან და იმდენად აუტანელი ხდება მათი მოვლა, რომ შესაძლოა რომ იგი თუ კი ესთან დიდხანს გრძელდება, შესაძლოა რომ მარტოს დარჩეს. აი მამათა მიერ არის მაგალითად ერთ-ერთი ასეთი კარგი გადმოცემა ევლოგისა და სახიჩარის შესახებ. ევლოგი იყო განმარტოებით მცხოვრები წმინდა ადამიანი. ერთხელ ის, როდესაც ბაზარში იმყოფებოდა, დაინახა სახიჩარი, ანუ ხელფეხმოჭრილი კაცი.
რომელიც მოწყალებას ითხოვდა. Და ევლოგი თავის გულში აღთქმა დადო უფლის წინაშე და თქვა, რომ მიხედავდა ამ ადამიანს, წაიყვანდა სახლში, მიხედავდა, მხოლოდ ღირსი გამხდარიყო ამ სანაცვლოდ სათასასურველში დამკვიდრების. და მართლაც ასე მოიქცა, წაიყვანა მამობრივი მსხვერპლობით უვლი და ამ სახლში ჩარ ადამიანს, ბანდა საჭმელსაჭმენ და ტანსაცმელსაც თუ რაიმე ავანთყოფის მოვლისათვის საჭირო იყო, ევლოგი ამ ყველაფერს აკეთებდა. და სახლში ჩარიც, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ბედნიერად ქცეულა თავს, თუმცა გავიდა წლები და სახლში ჩარის გულში შევიდა ეშმაკი. Да, судат ганацо იგი ევლოგის მიმართ. Და ერთხელ, ოდესაც ევლოგი სახში დაბრუნდა, სახიჩარმა დაუწყო მას ლანძღვა გინება, უთხრა რომ შენ არე ხარ კეთილი კაციო, შენ ჩემი მოვლითო გინდა დაფარო შენი ნამდვილი ბოროტის სახეო და ევლოგის გაუკვირდა, ოდესაც ეს მოისმინა, პირიქით არ გაბრაზებულა მივიდა დაუყვა და სახიჩარს ეუბნება რომ აი რაზიანი მოგაყენეო, მითხარიო და გამოასწორებ თუ რაიმე მე შევწოდე შენ წინაშე, მითხარი რამ გაგაბრაზაო და შევეცლები რომ გამოასწორო. მაგრამ მაინც არ შეიცვალა სახიჩარმა თავისი აზრი, კლავ გაბრაზებული უძახოდა რომ წამიყვანი ისე ბაზარში დამტოვე, მირჩევნია ხალხისგან მევიღო მოწყალება, ვიდრე შენთან ვიყო. Ну, შემდგომ ევლოგის არ უნდა დაახტმა დაერღვია ის რაც უფლის წინაშე დადო და საძმომაც ურჩია რომ მოდი წაიყვანო მაგ სახიჩარი, მიდი ანტონიდთან და ანტონიდმა გირჩიოს როგორ გააგრძელო შენი ცხოვრება. როდესაც ანტონიდთან მივლენ, ანტონიდის წინასწარ ეუწება მათი მოძლის მისეზი და ეუბნება ევლოგის ყველა ხალხთან შეკრებილი, იმიტომ რომ დავლათ იყვნენ ხალხი მისული ანტონიდთან სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და ამ ხალხის წინაშე ანტონიდი მკაცრ საყვედურს ეუბნება სახიჩარ ადამიანს და ეუბნება რომ შენო ბინძურად იქცევი არა და ამით არა მარტო ევლოგი შეურაცხყოფო, ღმერთ შეურაცხყოფო, რომელმაც გამოგირჩია და ეს ადამიანი მოგივლინა შენს ძველად და მფარველად. შემდეგ ევლოგისაც მიუბრუნდება და აეთყვის რომ დაითმინე ბოლომდეო ეს ეშმაკის ერთ-ერთი ხრიკი არისო, კლავ შეარიგებს ერთმანეთთან, სიყვარულს დააკავშირებს და დააბრუნებს უკან. თუმცა ყველა ადამიანი, რა თქმა უნდა, შესაძლოა ევლოგივით ვერ მოიქცეს და არ ქონდეს იმ ხელა სულიერება, რომ გაბრაზებულ ავანტყოფს, რომელსაც ზულის და პატივცემს ასე სიყვარულით მოიქცეს და შესაძლოა ასეთი ავანტყოფები მარტოს დარჩეს. აი, როგორც თქვა ახლა დღეს წაკითხული სახარებაში ვგებულობთ, რომ ეს განღეული ადამიანის მარტო იყო, ნუ ბიზნესი შესაძლოა რომ იყო მის ხასიათშიც, იმიტომ რომ შემდგომაც ჩანს, რომ ეს განღეული ცოტა ისეთი დამოკიდებულება აქვს თუნდაც მის გამკურნებელ უფალთან, რომ არ არის გამორიცხული, რომ მასაც ჰქონდა ისეთი ხასიათი, რომ მასთან ვერავინ ვერ გაჩერდა. აი, დანახვა იმისი, თუ ადამიანმა ღმერთი როგორ უნდა დაინახოს, ეს ჰქონდა სწორედ განღეულსაც თვალწინ. მასთან ყველასგან მიტოვებული იყო და მასთან არ მიატოვა უფალმა. მიდის მასთან და ეუბნება, რომ კინდა რო განიკურნო და ნუ განღეული პასუხობს, რომ სურვილი რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ არავინ არ აყავს, რომელიც წყალთან მიიყვანს პირველად. ამის შემდეგ უფალი ეუბნება, რომ ადექიო, წამოდექიო, აიღე შენი საწოლი და შეგიძლია წახვიდე. და განღეული იგრძნობს, რომ მის სხეულში ძალა შევიდა იმისი და მიეცა კურნება, რომ წამომდგარიყო და ფეხზე გაევლო. ამის შემდეგ რაც ადამიანმა უნდა გააკეთოს, წესით ეს არის მადლიერების გამოხატულება, რომელიც პირველ რიგში მადლიერებით უნდა განიმშვალოს მაცხოვრის მიმართ, სახარებაში წერია თუ რამდენად მადლიერებას უფალი რამდენად დადებითად აფასებს, ეს არის თუნდაც 10 კეთრონის განკურნების შემთხვევა, როდესაც 10 კეთრონი განიკურნა, ერთი მოbrunდა და მადლობა გადაუხადა და უფალი ეუბნება რომ განა მოწაფეებს, განა 10-ვე არ განიკურნა 9-ს ადარიანო. აი ეს იყო სწორედ იმ კეთრონის არა მარტო ხორცელი განკურნება, არამედ სულიერი კურნებაც. რომელმაც აი მადლიერების გამოხატულებით ეს უმთავრესი მიიღო. არა მარტო ხორცით განიკურნა, არამედ სულითაც განიკურნა. ნუ მადლიერების გამოხატულების უამრავი ფაქტი არა მარტო ადამიანებთან იმართებაში, ცხოველებიც კი წმინდანებთან, როდესაც ცხოვრობდნენ ამ ხელა მადლიერებას გამოხატავდნენ, მაგალითად აი გერასიმე იორდანელი მეუდაბნოე მამა, რომელთანაც მივიდა ლომი ერთხელ დაწყრულებული სახით და გერასიმე იორდანელმა იგი განკურნა წყლებისაგან. და შემდეგ ლომი იმდენად მადლიერი იყო გერასიმესი, რომ ემორჩილებოდა წმენსადაც კი დადგა მონასტერში აკლემების წმენსი გახდა ლომი და როდესაც გერასიმე იორდანელი გარდაიცვალა, იმდენად იგლოვა ლომა, რომ მის საფლავზე აღესრულა. და ასევე ერთ-ერთი ბერის ცხოვრებაში არის, რომ აფთარი მივიდა მეუდაბნოებ ერთთან და თავისი ორი ლეკვი მიიყვანა და თვალები ჰქონდა ამ ლეკვებს დაბრმობილი.
და ბერმა ილოცა და ლეკვებს თვალები აუხილა. Da aftari წავიდა და მადლიერების ნიშნად ცხვრის ყავი მოუტანა ბერს. ბერს გაეცინა, როდესაც ჩეხე და აფთარის ასეთი მადლიერება და მაგრამ უთხრა რომ არ მინდა მე შენგან ცხვრის ყავს არავიღებო, მაგრამ ისე გააგზელე ცხოვრებაო, რომ ადამიანებსო ცხვრები აღარ შეუჭამო. ასე გაუშვა უკან. Da ადამიანებს არ გააჩნდეთ ვერ შეხედონ უფლის გაკეთებული კეთილის საქმეები პირა ცხოვრებაში, მაშინ უკვე სიბრმავეა, რადგანაც უფალიც ამობს ახარებაში, რომ ვინც ვერ შეხედავსო ჩემს სიტყვებს ვერ გაიგონებს, ჩემს საქმეებს ვერ გაიგონებსო, ესო ისე ბრმად იწოდებაო და ყრუთი იწოდებაო. ჩვენ იმდენი რა მოგვეცა უფლისაგან, იმდენი დასანახი მოგვეცა წესით უფლისგან, პირად ცხოვრებაში კიდე ერთხელ ამობ, არა მარტო ჩვენს გარშემო რა ხდება, არამედ პირად ცხოვრებაშიც კი იმდენი რა მოგვეცა, თუ კი ადამიანი ოდნავ თვალს გაახელს და შეხედავს ამ ყველაფერს, დაინახავს, რომ ეს ღვთისგან იყო და ამისათვის მადლიერი უნდა იყოს მისი. ძალიან დიდი მადლობა მამო ეს ლამაისაუბრისათვის და თუ შეიძლება მამო კითხავთ აქ შემდეგ ფაქტიურად უსაყვედურეს რომ აი ამ დღეს არ შეიძლებოდა განკურნება და წარმოგიდგენთ იმის მაგივრად რომ ადამიანმა სიკეთე შეიძლება გააკეთო და აქეთკენ ფაქტიურად აი ადამიანის ცხოვრება რა არის რომ აი ჩვენ ცხოვრებაში ესე ხდება რომ აქეთკენ შეიძლება პირიქით მიიღო საყვედური აი შემთხვევაში მამო ეს გაგძევდა და ადამიანებს გადმოედოთ ეს რომ სიტყვაზე სადაც იქ იმ საქმეს უსაყვედურეს სადაც ადამიანი განიკურნა და პირიქით აუ დღეს შაბათია და როგორ შეიძლება ადამიანის განკურნებაო ხო ეს დღე როგორ დაირღვაო ხო აი შემთხვევაში ჩვენ როგორ დავინახოთ აი ეკლესია რო თმობს ხოლმე რაღაცას ხო აი აქ როგორ დავინახოთ ის მომენტი რომ აი რატო დათმო იმიტომ რომ ადამიანის გამო ხო სიტყვაზე აი ადამიანის გამო მოხდა ისო სიტყვაზე რაღაცები თმობს ეკლესია ვიღაცა ადამიანი შეიძლება საერთოდ არ არის ეკლესიის შესაძლებელი მაგრამ შეიძლება შეუშვათ იმიტომ რომ ადამიანია და ის მოვიდა ის ღვთისშვილია და ასე შემდეგ ანუ რატო უნდა ვიყოთ გამგებნი დიახ ნუ პირველ რიგში ის რომ შაბათღეს განკურნა უფალმას ადამიანი და ხშირად აკეთებს უფალი ამას რომ შაბათობით ახასრულებს ასეთ სასწაულებს იმიტომ რომ მაშინ ებრაელების წარმოსახვა ჯულის მეცნიერებისა და ფარისევლების დამახინჯებული იყო და გარეგნულად უყურებდნენ ამ მცნებებს და უფალი ამბობს რომ აღმასრულებელი ჯულისა სიყვარული არისო სხვადასხვა თეორიულად ჯულის მეცნიერებმაც კარგად იცოდნენ რომ უმთავრესი მცნება ხომ ერთი სიყვარული იყო და მოყვასი სიყვარული მაგრამ ამის საქმით გამოხატვა არ ესმოდათ კარგად აი სწორედ უფალი ამ საქმეებს ანახებს რომ შაბათი უქმობა რას ნიშნავს აი დღესაც არსებობს მაგალითად უქმი დღეები კვირა დღე მაგალითად და საუფლო დღესასწაულები უქმო დღეებად იწოდება მაგრამ უქმობა არ ნიშნავს კეთილი საქმის უქმობას პირიქით უქმე დღეებში კეთილი საქმის აღსრულება არის უმთავრეს ეს არის სწორედ ჯულის აღსრულება რომ ჩვენ სიყვარულით აღვასრულოთ უქმი დღე ანუ სიყვარულით მომემსახუროთ უფალს და სიყვარულით მომემსახუროთ მოყვას აი წერვის დროს რომელი ქირუბიმთას გალობაში არის ესეთი კარგი სიტყვები ნათქვამი რომ ყოველივე მსოფლიო დაუტევო ზრუნვაი უქმით დღეს რა თქმა უნდა აუცილებელია რომ ადამიანმა ამ ქვეყნიური საქმეების საზრუნავები დაუტევოს ეს იქნება თქვათ მისი ბიზნესი მეწარმეობა თუ სხვადასხვა საქმეები მატერიალური რაღაცა მატერიალური საკითხები არა თუ საქმეები ფიქრითაც კი სასურველია რომ არ იყოს ამ ყველაფერზე მიჯაჭული მაგრამ აუცილებლად უნდა აღასრულოს მან სიყვარული პირველ რიგში ღმერთთან მიმართებაში რომელიც გამოიხატება რომ ტაძარში მივიდეს და ტაძარში მადლობა შეწიროს უფალს აი მადლიერება გამოხატოს და ასევე მოყვასთან მიმართებაში რაც გამოიხატება იმაში რომ სასურველია უქმდღეებში ადამიანმა ინახულოს გაჭირებული ადამიანები ან დააპოროს ვინმე საპრობილეში თუ კი შესაძლებელია შევიდეს და იქაც გაამხნეოს ადამიანები ეს ითვლება აუცილებლად უქმდღეების შესასრულებად და არა უქმობა და უსაქმრობა არ უნდა გავაიგივოთ ერთმანეთთან რომ წამოწეს ადამიანი და თქვას რომ დღეს უქმდღე და მე არაფერი არ უნდა გავაკეთო ხოლო რაც შეეხება უფლის მიერ აღსრულებულ სასწაულებს აი ეს არის შაბათ დღეს სპეციალურად იმიტომ აკეთებს ამას რომ ისინი გამოიყვანოს ამ ჩაკეტილობიდან რომ თითქოს უქმდღეს არ შეიძლება არაფრის გაკეთება და აი სპირიდონ ტრიუმფუნდელის ხორებაში ხედავთ ასეთ რაიმეს აი ჩარჩოებიდან გასვლაზე მინდა ვისაუბრო და რას ნიშნავს სიყვარულით აღვასრულოთ ჩვენ ხო როდის გადის მამო აი როდის გასულა ეკლესია მაგალითად იმ რაღაცა წესებიდან როცა ადამიანისათვის უფრო მეტი სიამოვნება მეუნიჭებია და სიხარული ხო აი რა გამონაკლისები არის თუ შეიძლება იმიტომ შეიძლება ახასიათებს ჩვენ ეკლესიასთან ამ ბოლოდროინდელ ადამიანთან დათმობებზე წასვლა იმიტომ რომ ადამიანები არ დაკარგოს
ეკლესიას რა ღმერთს, რა თქმა უნდა. Ну, ზოგადად ადამიანი რო არ უნდა დავკარკოთ და აი არის ზოგჯერ. და რაღაც ერთ მოფსხონ, აი როდის შეიძლება, мамо, აი მაქსიმუმი რა არის? და აი როდის არ შეიძლება რო სიტყვაზე, აი აქ უკვე ჩვენ დათმობაზე არ წავალთ. აი როდის გითქვამთ მაგალითად პირადად თქვენ თუნდაც, ხო? აა, ახლა არის მაგალითად აი ემოცია. აი სპიდონ ტრიუმფაზე წვებოდი წეღან და ბოდიში და გაგახდები. კი, მიუბრუნდები მაგ საკითხსაც, თუმცა რა მინდა რომ ვთქვა, რომ აი ემოციურად განწყობილი ადამიანები ზოგჯერ არიან, რომ აი ის ხო აშავებს, ის ხო აფუჭებს რაიმეს, მოდი დავსაჯოთ, განკვეთოთ და ასეთი მიდგომები აქვს და სხვათა შორის სახარებაში ამის შესახებაც უფალსაც აი როდესაც ანგელოზები ეუბნებიან, როდესაც შეხედავენ რომ ცოდვა გამრავლდა და მოდიო მოუკვეთოთო ესენიო და უფალეუნება რომ ჯერ მკისდრო არ დამდგარაო. ახლა რომ ისედი მოუკვეთოთო, ცუდთან ერთად კარგიც მოიჭრებაო და ასე რომ უფრო მეტად დაზიანდება ის მოსავალიო. ასევე როდესაც ჩვენ გვინდა რომ შემცოდი ადამიანი უცებ განკვეთოთ, ჩვენ არ ვიცით მისი გაგზელება როგორ იქნება, ის რა სინანულში მოხდება. ამიტომ აქ ეკლესიას მაგალითად პირველ რიგში ჯერ ისეთი ეპიდემიის დადება, რომელიც მას გამოაფხიზლებს, თუნდაც ღვთისმსახურების შეჩერება, ну სხვადასხვა ისეთი მოქმედებებია, რომელიც ადამიანმა ამის აღსრულების შემთხვევაში უნდა დაინახოს, რომ რა მოაკლდა მას, რომ შემდგომ უარესი არ ეკყოს, როგორც დღეს სახარებაში უფალეუნება შემდგომ გარღვეულ ადამიანს, რომ ახლა არ შეცოდო, რომ უარესი არ დაგემართოს. აი სპირიდონ ტრიუმფუნძელის ცხოვრებაში იმას ყვებოდი, რომ როდესაც მასთან მარხვის დროს მივიდა მეგობარი სტუმრად და მაშინ მოგეხსენებათ, რომ სტუმრობა არ იყო ასე იოლი, შესაძლოა სტუმარი როდესაც გესტუმრებოდა, ეს ნიშნავდა იმას, რომ ის ხამეც უნდა დარჩენილიყო, იმიტომ რომ შორიგზიდან ჩამოდიოდნენ და მარხვის დროს ახა სპირიდონი იმდენად მკაცრ მარხვაზე იყო, რომ საჭმელიც კი არ ჰქონდა, გარდა იმისა, რომ დავიჩინებული ხორცის ნაჭერი ჰქონდა, რომელიც თითქოს ინახება და იმისათვის, რომ სტუმარ მასპინძლობის სიყვარული აღესრულებია, სპირიდონმა ეს ხორცი მოხარშა და თვითონაც ჭამა, სტუმარსაც აჭამა, მაგრამ ეს არა ხორცის სიყვარულის გამო გააკეთა ხორცი, არამედ სტუმარ მასპინძლობის გამო, სტუმრის სიყვარულის გამო გააკეთა, რომელიც სპირიდონ ტრიუმფუნტელს არათუ ცოდვა შეერაცხა, არამედ კეთილი საქმე შეერაცხა. ასევე მაგალითად ადამიანი მიდიოდეს ტაძარში და მას შემოხვდეს თქვათ მშიერი ადამიანი და უთხრეს, რომ ვიცი მაჭამე საჭმელი, ან თქვა შეიძლება ოჯახში მოსავლელი ყავდეს ვინმე, ან მეზობელი უძახოდეს, რომ ავად იყოს და დახმარება ჭირდებოდეს და ადამიანმა რო თქვას, აი გარეგნულ ჩარჩოებში რო ჩაჟეს და თქვას, რომ იცი მე დღეს ახლა ქრისტესთან მივდივარ ტაძარში და მე შენთან არ მსალია. ან დროს ქრისტე გეუბნება, რომ რაც ერთ გაჭირებულს გავკეთე, იგი მე გამიკეთეო. ანუ შენ თუ ქრისტე შეხვდა სახლში ან გზაზე და შეიძლება ზურგი შეაქციო, როგორ შეიძლება მე ის ინხილო ტაძარში და აი ეს არის სწორედ ჩარჩოებში ჩაკეტილობა და არ დანახვა იმისა, თუ რას გვავალებს ჩვენ უფალი, რომ აღვასრულოთ ცნებები სიყვარულიდან გამომდინარე. აი ეს არ ესმოდათ იმდროინდელ ფარისეველებს და მწიგნობრებს და ამიტომ წესზე იყვნენ, მამო, მარტო გადასო. ხო, გარეგნული წესებით, რომელიც რაც თვითონ აწყობდა თალბად და მაგიტომ, ხო, რაღაც. საერთოდ, როდესაც ადამიანს სულიერება ეკარქება, მინდა გავიხსენო სულ არც ისე დიდი დრო, როდესაც საქართველოს ეკლესია, მონასტრები იმდენად არ არსებობდა, ხალხმა მერე გარეგნული წესები შემოიღო. მაგალითად, აი მიცვალებულთა საკურთხების დროს უფრო დიდ ყურადღება ექცეოდა, თქვათ, რამდენი კოკორი ყოფილიყო ან მიცვალებულის დასაფლავების დროს რა გაეტნიათ მისთვის, რა გარეგნული წესი რა შეესრულებიათ, ვიდრე მისი სულისათვის, რაც უფრო საჭირო იყო, რომ თქვათ, ლოცვაწაკითხულიყო, წესის აგება შესრულებულიყო, ამაზე უფრო დიდ ყურადღებას აქცევდნენ მაგალითად გარეგნულ წესებს. დაახლოებით აი ამ დაგვარ მდგომარეობაში არიან იმდროინდელი ფარისეველები და მწიგნობრებიც, რომლებიც გარეგნული წესებზე უფრო მეტად არიან მობილიზებული, თქვათ, ხელები როგორ დაიბანონ, აი საინები და ჭიქები როგორ გაასუფთავონ და არა უმთავრესი წესი, რომელიც არის მოითხოვს სიყვარულით ცნებების აღსრულებას. აი სიყვარულის გამოხატულება იგივე მადლიერება, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ მადლიერება ერთ-ერთი უმთავრესია. სიყვარულის გამოხატულება თუნდაც ის მადლიერება, რომელიც ჩვენ უფლის მიმართ უნდა გაგვაჩნდეს და მაგალითად აი უფალმა მოუწონა თუნდაც ებრაელ ხალხს, როდესაც მასთან მივიდა იმისათვის, მივიდნენ იმისათვის, რომ რომელი ასისტავის მსახური იყო განსაკუთრებული და რომელმა ასისტავმა მათ მიულინა ებრაელი ხალხი და ებრაელები რა ასეუნებიან, რომ იციო, ეს ისეთი კარგი კაცი არისო, რომ ჩვენო სიკეთეს გვიკეთებსო, ტაძარიც კი აგვიშენაო. და უფალმა მადლიერების სანაცვლოდ ადგა და მასთან წასვლა დააპირა.
და როგორ შეიძლება მაგალითად დღეს ჩვენ არ შევხედოთ მაგალითად იმ მოვლენას, რომელიც საქართველოში აღესრულება, კერძოდ ის, რომ თითქმის ყველა დანგრეული ტაძრის აღდგენა მიდის. არის ფონდი, ხო, ქართული ფონდი, რომელიც აღადგენს ყველა დანგრეულ ტაძარს და ეს მეთუმეტეს ზოგი დროჟამით გამო არის დანგრეული, ზოგი კიდე სხვადასხვა მოვლენების გამო დანგრეული და ისეთი ტაძრების აღდგენა ხდება, რომელიც ისეთ მიუვალ ადგილებში არის, საერთოდ ზოგი უღრანტყეებში, მთებზე, სადაც გზებიც კი არ მიდიოდა. და ვინც ტაძარს აღადგენს, იმან ძალიან კარგად იცის, რომ რას ნიშნავს წესით აი დანგრეული ტაძარი. ეს არის ის მას ანგელოზი ყავს ტაძრის კურთხევის დროს, ყველა ტაძარს ანგელოზი ევლინება და ის ანგელოზები, რომ მადლმოსილებას ტაძარი არ კარგავს, თუნდაც დანგრევის შემთხვევაში, იქიდანაც ჩანს, რომ მაგალითად ძალიან ხშირად ყოფილა, რომ დანგრეულ ტაძართან მისულ ადამიანი ულოცია და მას სასწაული უნახავს. ასე რომ ამ ტაძრის აღდგენა იგივე ანგელოზთა სიხარული არის. მაგრამ უფალს ამის გამო მარტო არ აფასებს, რომაელ ასისტავს. უფალი განსაკუთრებით აფასებს რომაელს რაში, რომ აი რომაელი როდესაც გაიგებს, რომ მასთან მიდის უფალი, ეუბნება, რომ არა ვარ, რომ მე ღირსიო, ჩემ სახლში შემოხვიდეო. შენ მხოლოდ სიტყვა თქვიო და ბჯერა, რომ ის განიკუნებო. აი ეს არის უმთავრესი, რა თქმა უნდა, კეთილი საქმე და ტაძრის შენება დიდი საქმეა, მაგრამ ასევე, ისევე როგორც რომელი ასისტავი ხელისუფლებას წარმოადგენდა მაშინ, ასევე ძალიან კარგი არის, თუკი ხელისუფალი და ტაძრის ამშენებელი ასევე წმენაში არის ძლიერი და უფალი ზამოს, რომ ასეთი წმენა, რაც რომელი ასისტავს აქვსო, იშვიათად მინახიაო, ისრაელშიც კი არ მინახიაო. ნუ უმთავრესი კარგი იქნება, თუ მარტო ტაძრს არ აღადგენ, იმიტომ რომ სიტყვაზე რაღაცა სხვამ დაინახოს და იმისათვის დააღადგერო, აი ღმერთმა დაინახოს და ღვთისათვის და თუმცა ის კეთილი საქმე მას არ დაეკარგება, მაგრამ თავი კიდე უფრო დიდი არის, ოდესაც მიემატებს უფალთან ურთიერთობაში ამ წმენას და წმენით დამოკიდებულებას. და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საკითხი წამოჭერით, მამო, მეც ძალიან მიხარია, რომ ესეთი ადამიანები თუ გამოჩნდებიან საერთოდ, ვინც ესე ტაძარს ეხმარება, თუმცა ძალიან სამწუხარო არის ის, რომ აი ამ ყველაფრისგან გაბოროტებული რაღაცა არასამთავრობოები ესეთი ადამიანები არიან. ატარა გოგობიჭები, მე არ ვიცი, მე რო უყურებ ხოლმე ისე მეწოდებია, რომ მეტი საქმე სხვა რო არა აქვს, ხო, რომ რაღაცა ითვლიან ეკლესიის ქონებას, რაღაცა გეგონება, მაგრამ ეკლესიის იყოს ეს ყველაფერი და ხალხს არ ეკუთვნოდეს. ეს ერთი, მამაო, თუ შეიძლება წეღანა ახსენეთ თქვენ, მამაო, არ შემიძლია რო არ თქვა ჩვენი პატრიარქის შესახებ, მისი ღვაწლი ჩვენთვის აი რაღაცა დაუფასებელი არის, რა ვიცი, მე როგორ გადავიხდით ამ სიკეთეს, არ ვიცი და აი წეღანა ახსენეთ, მამაო, ცხოველებსაც კი შეეძლოთ სიკეთის დანახვა. ცხოველებსაც და განა ადამიანებს, მამაო, რა დაემართათ, რომ ღვთის სიკეთეს ვერ ხედავთ, იმ სიკეთეს ვერ ხედავთ სიტყვაზე, რასაც ჩვენი სასულიერო პირები, ის ადამიანები, თუნდაც პატრიარქიდან დაწყებული, ჩადიხართ ჩვენს გამო, რამდენ რაღაცას ითმეთ, რამდენ რაღაცას წვალობთ და პირიქით ჩვენგან სულ მოდის ხოლმე დაუნახაობა, სულ მოდის ის რაღაცა, რაც არ გეკუთვნით მართლა, რა, აი რო გეკუთვნოდეთ, აი გეფიცებით, მე აქ ვარ და პირველი შეიძლება მე ვთქვა, ალალათ ვიტყვი, მაგრამ ვიტყვი, მაგრამ არ გეკუთვნით ის, რაც დღეს ეკლესიის წინააღმდეგ მიდის. ის ბრძოლა ნამდვილად არ ეკუთვნის დღევანდელ ეკლესიას, რა და ნუ განსაკუთრებით ტკივნეული არის პატრიარქთან მიმართებაში ეს შემოტევაში. ეს ხო არის საერთოდ საშინელება. იმიტომ რომ ეს ისეთი პიროვნება, რომელსაც არამარტო ქართული ეკლესია, არამედ დღეს მით უმეტეს ისე განვითარდა მოვლენები, რომ სოფლიო მართლმადებლობა აფასებს მის ღირსეულ საქციელებს, იღებს მისგან, დიახ. დიახ და ის წილისწამები, რომლებიც ახლა მის ირგვლივ ტრიალებს, ეს შემზარავი არის და უბრალოდ მაგალის გვაძლევს თუნდაც მის მოთმინებაში, რომ აი რამხელა მოთმინება შეუძლია, რომ წილისწამებას არათუ პასუხობს თავის მართლებით, არამედ აი სრულიად მდუმარეთ ითმენს ამ ყველაფერს და სრულიად ამ მდუმარებით ზეციურ გვირგვინს იხვეჭს. და მაგრამ აი იმ წილისწამებს, რომლებიც ამაში მონაწილეობას ღებულობენ, რადგანაც ჩვენ ცხოვრებაში, წმინდანების ცხოვრებაში ხშირად გვიხილავს, რომ წმინდანები მართალია წილისწამებას ითმენდნენ, მაგრამ წილისწამლებები მეორე როგორ ისჯებოდნენ. აი ზოგადად წილისწამების თემა დღეს იმდენად სიტყვის თავისუფლებიდან გამომდინარე, იმდენად დაუჟალი ხდება, იმდენად ადამიანები ამ ყველაფერს თითქოს მიიჩნევენ ხაერზე წარმოთქული სიტყვებია და მე როგორც ვიცი, კანონითაც კი არ არის ამის დაშა. არ რაღაც ახლა ბოლოს მიიღეს მცირე კანონი ისეთი, რომელიც გარკვეული ზომით თრგუნავს წილისწამებას, მაგრამ საეკლესიო კანონი მაგალითად ახ დღეს ხშირად გავიგია, ამბობენ, რომ აი საეკლესიო სასამართლო გვინდა. საეკლესიო სასამართლო არის სწორედ ის ჯულის კანონი, რომელიც მამათა მიერ სოფლიო კრებებზე მიღებული იქნა.
და სოფლიო კრებაზე ძალიან კარგად არის მიღებული ცილისწამების საწინააღმდეგოდ ძალიან გონივრული კანონი არის მიღებული, დაგმობილი არის თუ ეს მძიმე ცოდვა, როგორი მძიმე ცოდვაც არის და აი ასეთი კარგი კანონი მიიღეს, ცილისწამებელი უნდა დაისაჯოს იმ ეპიდემიით, ანუ იმ საჯელით, რომელიც მან სხვას წაუყენა ბრალად, ანუ რაშიც სხვას ბრალი დასდო. კერძოდ ახლა თუ კი ვინმე ქურდობაში ბრალი დასდო, უნდა დაისაჯოს იმ საჯელით, რაც ქურდობისათვის არის ეკლესიაში განკუთვნილი, ანუ კლელობისში დადო ბრალი, კლელობის ეპიდემიით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის გამო ადამიანმა, რომელმაც იცის ეს რამხელა საჯელი ელოდება საეკლესიო სასამართლოთი, წესით ამას არ უნდა ითხოვდნენ და უნდა იცოდნენ. ახლა მაგალითად დღეს იძახიან ცილისწამებას და მხილებას აიგივებენ ერთმანეთთან, რაც საერთოდ განსხვავებულია იმ ხილებას. როგორ განსხვავოთ, მამაო? თუ შეიძლება, აი ძალიან დიდი ბუდიში, იმიტომ რომ ჩაგიჭრებით, იმიტომ რომ აი აქ ვერ ხედავენ ზღვარს. აი გონიათ რომ ცილისწამებელი ტელევიზიით თუნდაც ხო არის მხილებელი და საერთოდ თან ტელევიზიებიც ისე რაღაც მასონურად ისე ხატავენ ამ ყველაფერს, რომ თითქოს მამხილებელია და მე ვიცი რომ თაღლითია, აფერისტია კაცი, მაგრამ იმაშובה თან, აი ანუ უბრალოდ თან რა დროის ამბავში ვამბობ, мама ვიცით რატო ამბობ, მაპატიეთ мама გიორგი აქ უბრალოდ თემა რო გავშალოთ, რომ აი წარმოიდგინეთ მე რო კარგად ვიყავი და თბილად რო ვიყავი ხა სიტყვაზე 10 თუ 15 წელი ეკლესიაში, მაშინ кай იყო, მაგრამ მე რო ვეღარ მოვთბი და ჩემი ის ვარ გამივიდა ცუდი საქმეები ეკლესიაში, ეხა ცუდია. შედალოცვილო, აი ელემენტარ ძალიან მარტივი ლოგიკით მინდა ვთქვა, რომ შედალოცვილო, შარშანწინ არისო ეს ეკლესია, ის სასულიერო პირები არიყვნენ შარშანწინ? ეხა გაჩნდნენ, შე რო ვეღარ მოთვი იქ. აი ელემენტარული, აი ის ვისაც გონე, მე არ ვიცი ხალხ საქართველოს, მე მგონი ხალხი ბძენია და ხედავენ უკვე ამ ყველაფერს, მაგრამ აი სიტყვაზე ვიღაცას კიდე რაღაცა თიშავენ თავისი ამინდი, რა ქვია, ტყუილები. ან შეთხოვში მაპატეთ, мамо, როგორ მიხვდეს, აი კაცი აფერისტია, თაღლითია, თუ კაი ადამიანია? და მართლა მამხილებელია ადამიანი, მე არ ვიცი ხა მამხილებელი ტელევიზიით როგორ ამხილს, არ ვიცი, ეგ ჯერ საერთოდ გამორიცხულია, მაგრამ სიტყვას. აი მამხილებელი. როგორ განვასხვავოთ, мамо, ქუშელი როგორ მაყურა? კი ბატონო, იმიტომ რომ ხილება არის მაგალითად ელემენტარულად, რო ვთქვათ, ხილება შეიძლება ადამიანმა გავიგოთ, რომ ვინმე ცოდავს და შეიძლება უთხრა, რომ იცი მე შენზე ასეთი რამ გავიკი და ასეთი რამ თურმე, ну, ასე ამობეო შენზე. ეს არის, თქვათ, ხილება, როდესაც ვეუბნებით, რომ შენ ამ ცოდვას გაბრალებ, ну, ამ ცოდვაში მხოლოდ მას. დიახ. თუნდაც იყოს ეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მხოლოდ მას. მაგრამ როდესაც ვეუბნები, რომ შენ ხარ ასეთი, შენ ხარ ასეთი, ანუ ხო? ეს უკვე დაუსაბუთებლად და შენ გჯერავს ვიღაცის ნალაპარაკებს, ეს შენი პრობლემაა. მაგრამ როდესაც ვეუბნებით, რომ შენ ასეთი ხარ, ესე იგი უკვე შენ თვითონ იჩენ ინიციატივას, რომ შენ ბრაზდებ მას ამა თუ იმ საქმეში. ამ შემთხვევაში თუ კი ამას ვეღარ ამტკიცებ, მაშინ ეს უკვე ნიშნავს ცილისწამებას. ხოლო როდესაც ეუბნები, რომ მე ამას მეუბნებიან და ასეთი რამ ჩემს ყურამდე მოვიდა და მეც გეუბნები შენ, რომ შენ ასე საუბრობენ, მაშინ კი ბატონო, მაშინ მიდის უკვე მსჯელობა, ვინ ამობს ამ ყველაფერს, რამდენად სარწმუნოა ის ადამიანი, რომ ეჯერ დაეჯერება? კი ახლა, იმიტომ რომ საეკლესიო თუნდაც კანონით ესეც განკუთვნილი არის, ვის მოусმინოს ეკლესია. იმიტომ რომ ახლა უფალსაც იმდენი ცილისწამება შეხვდა და ცილისწამები, ცრუცი ცილისწამებები იმდენი იყვნენ, პილატემაც კი არ დაიჯერა. მათი როდესაც მოусმინა იმდენი ცილისწამება და მიხვდა რომ უფალი შურით იყო მიცემული. ასევე ახლა დღეს მსახიობური ნიჭით დაჯილდებული მადამენ, მან ეკლესიაზე გაბოროტებული მადამენ რაღაცა ცილისწამებები დაიწყოს და მოაჩვენოს, რომ იცი მე ეს მათ რა თქმა უნდა ეკლესია ვერ მოусმენს. ეკლესია მოусმენს ისეთ ადამიანს, რომელიც სარწმუნო ადამიანად შეიძლება ჩაითვალოს. რომელსაც მართლა ტკივა ეკლესიაზე. კი ბატონო, ან კიდე ერთხელ ვამბობ, რომ კანონით ესეც გათვალისწინებულია, ვის უნდა მოусმინოს ეკლესია და ვინ შეიძლება ჩაითვალოს სარწმუნო ადამიანად და ახლა გამოდიენ და შენ ადამიანი ეუნები პირ ადამიანს, რომ შენ ეს ასეთი ადამიანი ხარ და ვერ უმტკიცებ, ვერ ამტკიცებ ამ ყველაფერს, იმიტომ ვამბობ, რომ ამას ეს მე ამობენ, რომ მე ეს მითხრეს. ითხრეს ამაგე ახლა ბავშვური რაღაცა მეტყველება, როდესაც თავის გამოძრონა გინდა. ხო, შენ მაშინ რატო და რატო ეუნები პიროვნებად, პირადულად, რომ შენ ასეთი ხარ? როდესაც ეუნება, მაშინ კეთილინებოს და მიიღოს ის სამართლიანი საჯელი, რომელიც არათუ დღეს ჩვენმა ეკლესიამ დაადგინა, სოფლიო კრებების მიერ იქნა დადგენილი და ცილისწამებელი ვალდებულია, რომ დაისაჯოს და პირიქით ჩვენი ეკლესია უფრო მოწყალე ხდება მათ მიმართ და ხედავთ, რომ არათუ განკვეთეს საერთოდ, არამედ
ღვთისმსახურება შეუჩერეს, რომ გამოფხიზლენ კიდე და რა თქმა უნდა ეს ბედნიერება იქნება და ჩვენთვის მართლაც ძმის დაკარგვას და ცხვრის დაკარგვას დღეს არავის არ უნდა ეკლესიას, ისედაც ბევრი მტერი ყავს და ახლა შიგნით ვინმე არ დაიკარგოს, ეს არავის არ გჭირდება და პირიქით, თუ ადამიანი შეინანებს და დაუბრუნდება ისევ თავის ადგილს ეკლესიაში, შემოვა ოღონ სინანულით, რა პირიქით, დიდი სიხარულით მივიღებს და პატრიარქიც სწორედ ეს ამას ელოდება, იმიტომ არის მოწყალე მამა, რომ აი ამას ელოდება, რომ შემცოდე შვილი დაბრუნდეს ისევ ეკლესიაში და გონზე მოეგოს. მაგრამ სამწუხაროდ ხედავთ, რომ ეს გონზე მოგება არ ხდება. ამას ბევრი სხვა კიდე ფაქტორის სახლავს თან, იმიტომ რომ დღეს რაღაცნაირად აი სხვადასხვა საზოგადოებრივი მაუწყებლობა, ტელევიზიები, კი, იმიტომ რომ საზოგადოებას თვითონ ცნობის მოყარეობა ისეთი აქვს, რომ რაც უფრო ცილისწამებრივი გადაცემა არის, რეიტინგიც მათი უფრო იმატებს და ნუ ახლა ხალხზე გათვლილი ესა თუ ის პროგრამები, იმიტომ რომ მათი რეიტინგი არ დაეცეს, ცილისწამებას კიდე ცილისწამებას ამატებენ და 1000 სისულელეს ვისმენთ უკვე ტელევიზიებით. ეხლა მამა, რატო არის ადამიანის გონება ესე მომართული, რომ აი რაც არ უნდა сахарება გაირჩეს, რაღაცა შეიძლება აი პატარა ინციდენტი მოხდეს გარეთ ან სადღაც და აი ამან უფრო მეტი ყურადღება მიიპყროს ვიდრე სიტყვაზე იმ კვირის გადაგებამ ან ვინმე ნებისმიერმა იქ მყოფმა. აი რატო არის, მიხედავთ იმისა, რომ ეკლესიაში მოსიერული ადამიანები არიან უმაღლესად წესიერი და უმაღლესად პასუხისმგებლები ადამიანები. აი რა მივხედავთ იმისა, რომ ხა მე სხვას ვეღარ ვადანაშაულებ ხოლმე ეკლესიურ ადამიანს, როცა რაღაცა მომენტში ყურადღება სხვა რაღაცა იპყრობს ხო ეკლესიურის, შემდეგ ხა არაეკლესიურზე რა თქვა ხოლმე. აი ამხელა ღირსებაში მყოფი ეკლესიური ხარ, წარმოიდგინე, გაჩდი რა ბედნიერი ხარ. ხან მართლმადებელი ეკლესიური, მაგრამ უცოდ შეიძლება რაღაცა იჭოვრაობამ იმ დონისამ, რომ წინა ღამეს რაღაცა ნახო ტელევიზორში, მეორე დღეს თელის შენი ყურადღება იქ წირვაზეც და ყველგან მაგან მიიპყროს. აი ამ შემთხვევაში მამო, ადამიანის გონება რატო არის ესე მომართული, თუ შეიძლება და აი რისგან არის ესე, აი ეს ნალექი რამ დალექა ესე ადამიანის, რომ ყველა მორწმუნე ადამიანმა ისეს მაგალითად ის თუ რას ნიშნავს ლოცვაზე დგომა და რას ნიშნავს ამაოდ მეტყველება. მაგალითად ლოცვაზე დგომა შესაძლოა 10 წუთი გრძელდებოდეს და უჭირდეს ადამიანს იქამდე მისვლა, მაგრამ ამ დროს მოვიდეს შეიძლება ისეთი ადამიანი, რომელიც მას ეუბნება, რომ მოდი ვისაუბროთ და ამაოდ მეტყველებაში გააგრძელოს უამრავი დრო. აი მე უფე ივანე, როდესაც წირვიდან გამოდის, ხადაგებს ღესასწაულის მნიშვნელობაზე, მას ხშირად ხვდებიან გარეთ ჟურნალისტები და ესაუბრებენ ამაო თემებზე. მე უფე ეუბნება, რომ ტაძარში ხართ მოსული, მოდი დღესასწაულზე მოგიყვევით, დღესასწაულზე ვისაუბროთ. არა, იმათ ის არ აინტერესებს, იმათ აინტერესებს სწორედ ის, რაც ადამიანების ცნობის მოყარეობას დააკმაყოფილებს, ეს ჭორი და უნდათ რომ რაღაცა ისეთი სიტყვები ხო ან კომპრომატები ისეთი მოიზიონ, რომ მერე აი ამას ჩვენ კი არ ვამბობთ, ამას ეკლესიაში საუბრობენ, რა თქმა უნდა, მე უფრო ბზენიკაცია და მაგათ არ მიცემს ამის საზდოობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი მაგიტომაც მწარდებიან ხოლმე ხშირი დღეებში ხელცარიელი რომ მოდიან იქინაში. დიახ, ну ეს ყოველთვის ასე არის, რომ ადამიანს აი ცილისწამების მოსმენა მეტად უფრო, იმიტომ რომ ცოდვისკენ მიდრეკილი ადამიანს მეტად უფრო ჯერა. აი მაგალითად საკუთარ თავ შეიძლება ადამიანმა გამოუტანოს, ჩაუტაროს ასეთი ერთგვარი ტესტი, რომ აი რამდენად ის ძმას რა წამს უფრო, რა უფრო ჯერავს ცილისწამების თუ სიმართლის და აი მაგალითად ასეთი რო შეთავაზოს თავისთავად ყველა ადამიანმა, აი მოისმინა მაგალითად ვიღაცის მიმართ ბრალდება. ეს უფრო მალე დაიჯერა, თქვათ, საკუთარ თავს რო უთხრას. თუ ის უფრო ჯერავს, რომ ზიარებით ადამიანი არ დასნეულდება, რაც თქვათ ახლა დღეს, ანუ სასწაულის არ ჯერავთ, ეკლესიაში თქვათ მომხდარი ან ქრისტეს აღსრულებული სასწაულების უფრო დაიჯერე, თუ რაღაცა ამბავი, რომელიც ვიღაცის ცოდვა შეეხება. ან დაიჯერე კი წმინდა გიორგის სასწაულები, რომლებიც ამდენი წამება დაითმინა. ანუ თუ კი ადამიანს ეს არ ჯერავს, საეკლესიო სწავლებების არ ჯერავს ზიარებით, რომ ადამიანი არ ზიანდება, მაგრამ ჯერავს, რომ აგერ თუმე ვიღაცამ ცოდვა ჩაიდინა და ეს მისთვის იული დასაჯერებელი, ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონ ეს ადამიანი ცოდვაში იმყოფება. თვითონ ეს ადამიანიც არის მიდრეკილი იმ ცოდვის მიმართ და ამიტომ არის მისთვის ეს იული დასაჯერებელი. აი ერთ-ერთი ასეთი გავრცელებული შედარება, როდესაც ქალი გარბის და კაციც გარბის და შეხედავს სამი ადამიანი და მათ შორის ერთი
ფურდი არის, რომელიც იტყვის, რომ ალბათო ფულის წასართმევად მისდევს ეს კაციო. მეზავი იტყვის, რომ ალბათო იმისთვის მიზევს, რომ მისდევს, რომ მრუშობა უნდა მასთან, ხოლო მორწმუნე კაცი იტყვის, რომ ალბათ ტაძარში აგვენდა და ტაძარში გარბიანოს. სინამდვილეში ძაღლი მოძებდა, საერთოდ არც ერთი მიზეზი არ იყო. ანუ ვის რა თვალიც ჰქონდა, ივის უფრო დაიჯერა. აი ადამიანები, რომლებიც ახლა ტელევიზიაში შენი ზომა ხო სხვას დიახ, რასაც ახლა ხედავთ, რომ ვიღაცის ნალაპარაკებს უცებ იჯერებენ და ასეთ წმინდა ადამიანებზე იჯერებენ, თქვა რაღაცას იბინძურებს, აფრებს. ესე იგი, თვითონ უნდა იცოდეს ადამიანი, რომ თვითონაც ბინძურია. რადგანაც დაუმტკიცებლად ახლა კი ბატონო, როდესაც რამე დამტკიცდება, ეს დაჯერება შეიძლება, მაგრამ როდესაც ახლა ეჭვის დონეზე და ჭორის დონეზე რაღაც საუბარი წავა და შენ უცებ ეს გჯერავს, მაშინ სადა ან ზედმეტად მიამიტი ხარ და ყველაფრის გჯერავს, რაც ასევე უგუნურება ან და გინდა რომ ასე იყოს და ამიტომ ჯერავს. მადლობა მამო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი ლამაზი საუბრისათვის. იწურება ჩვენ, როცა ხარო ჩვენ და ცოტა დაგვჭა წინ არის მხოლოდ 15 წუთი და თუ შეიძლება მამო რო გითხოთ, რომ თქვენ საკათედრო ტაძარში მსახურობთ, ცოტა რთული არის იქ მსახურობა, 1000-ნაირი ადამიანი მოდის რაღაცა და თვითონ აუცილებლად მინდა მოვიფერო ქუთაის განსაკუთრებით მამო ამ ადამიანებს, ამ უთფილეს ხალხს ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რა ვიცი, ეხი გიორგობაც რო იყო რაღაცნაირად რომ მიგიღებენ იქ უკვე სხვა ხარ და სხვა არის შენთვის იქ მხარეს რომ მიგიღებენ და დიდი მადლობა მამო ამისათვის, ესეთი კაი დახვეწილი მრევლი ყავთ, ესეთი სასულიერო პირები არიან იქ, რა თქმა უნდა ჩემთვის ეს იყო რაღაცა მეორე სასწაული იყო ეს აღმოჩენა თქვენი და მადლობა იმისათვის ქუთაის და იმ ადამიანებს ვინც ზრუნავთ იმისათვის რომ როგორი მოწიწება და რიდი გაქვთ სასულიერო პირების მიუხედავად იმისა რომ თქვენთან ისინი მეგობრობენ და მამო მე თქვენი დამოკიდებულება ვნახე იქ ხალხთან და ხალხის დამოკიდებულებაც ვნახე თქვენ და ამ შემთხვევაში მამო აი უბრალო ადამიანები ხართ რაღაცა მაგრამ ის ზღვარიც არის ის ყველაფერის და აი მოძღვარსა და ადამიანებს შორის თან ბერიბძანდებით მამაო თქვენ სულიერი შვილები თუნდაც ხო ან მორჩილები როგორი დამოკიდებულება უნდა იყოს და რა არის ის რაც აჩერებს ხოლმე აი თან მეგობრები ხართ ეხა აი ვერ დავიჯერებ კი არა და პირიქით ნახე ისეთი მეგობრობა მაგრამ ისეთი რიდია თან მეგობრობის და იმხელა მოწიწება რომ აი ამ შემთხვევაში მამაო მინდა კითხოთ იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად მოგდის ხოლმე რომ თუნდაც ის თქვენაზეც საუბრობთ ის თავხედობა ვიღაცებმა რო იკადრეს მეტისმეტი მიშვებულებისაგან მეტისმეტი ჩვენი უბრალოებისაგან მეტისმეტი რაღაცა მათ რომ მეტი მივანიჭეთ ღირსება ხო ამისაგან მოუვიდათ და რაღაცა ვეღარ ნახეს მუხრუჭი ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანებს მამაო სიტყვაზე ის ადამიანები ვისაც ახლა გაზდით და აი ღმერთებს და დიდებს გაუთამამდით აი მე სულ ყოველთვის სასულიერო პირებსთან აი მიუხედავად ყველაფრისა იმხელა რიდი მაქვს მათ თქვენი შვილი ვარ და თქვენთან გავიზარდე მაგრამ იმხელა რიდი მაქვს და მოგძალება რომ მინდა რომ მქონდეს ანუ მე იმას ჩემ თავს კი არ ვიქებ რომ მე მაქვს მეთქი არა მინდა რომ მქონდეს ყველასთან რაღაც აი ხაზი მაქვს ისეთი რომ არ გადმოვიდე ვიცი რომ ჩემთვის იქნება აი საერთოდ სახსენი ცირის რაღაც ძირითადების განკუთხის თორე ძუდებს და ვირებისგან ისხლი არ გწის ხოლმე საერთო. აი ამ შემთხვევაში მამო ბევრს მოუვიდა, გადმოცდა, მაგრამ ბევრი წარმოგიდგენთ ხა თქვენთან რეულშია ღირსეული ადამიანი, რომელიც არ გადმოცდა. მიხედავთ იმისა, თქვენ ემეგობრები მამეზე ხა თქვენი ციცაზე ჭამთი და სხვა დიდ მუშაობი კურათ ხედავთ, ხო? მაგრამ მაინც ვარი აქვთ. რაც შეძლო აქ მიკროფონ ხახმა ვერ შეძლო პირემში შეძლეს ანუ როგორ თავი ტელევიზიით ხსნობს ადამიანებიდან არ დაახხელებ ხა ამ გადაც აი ამ შემთხვევაში მამო ეს ვარი გულში თაკუთა ეს ერთი არის იმორის პოლები რაღაცა და მაინცა რიდი ეს აი ეს ყველაფერი როგორ შევინარჩუნოთ იმიტომ ისევე ჩვენთვის რო არიხოს დამაზიანებელი იმიტომ ადამიანები სადამდე მიიტანა ამ პირველი მასშტაბებელი პირველი მასშტაბებელი სახარება არის ამ საკითხში ჩვენ ხედავთ რომ უფალს რამხელა სიყვარული გააჩნია მოციქულების მიმართ და იმსახურება მათ ფეხებს ბანს მაგრამ მოციქულებს ამხელა მოგზალება გააჩნიათ მიუხედავად ამისა უფალთან მიმართებაში. ასევე, რა თქმა უნდა, მოძღვარსა და სულიერ შვილს შორის სწორედ ეს დამოკიდებულება არსებობს, რომ ჩვენ უმთავრესად მოგვეთხოვება არა ვიმსახუროთ, არამედ ვემსახუროთ მათ და სიყვარულით ვიყოთ მათ მიმართ განწყობილი, მაგრამ ამავე დროს მათაც მოეთხოვებათ, რომ ზედმეტი გალაღებაში არ გადავიდნენ. მოძღვრებთან მიმართებაში და აი კადნიერება ეს უკვე
ასე რომ თქვა გარკვეული სულიერი დანაშაული ზედმეტი შესაძლოა მე თავხედობაც გამოჩნდეს. ამიტომ ეს ზღვარი ქრისტიანული ცხოვრებიდან გამომდინარე თავისთავად ევლება. აი ეს არის სწავლება, რომ ისე შენ აქამდე მოდი, ამის იქით არ მოხვიდე, ამის თქმა არ ჭირდება, როდესაც ადამიანი აღსარებელი, მაზიერებელი ხდება, ის თვითონ უკვე თავის ადგილს ყველა ნახულობთ. მithumetes მაგალითის მომცემები დღესაც ძალიან ბევრი ყავს, ახლა ჩვენი პირველი, ასე რომ ვთქვათ, გამზრდელი ამ საკითხში ჩვენი მეუფე კალისრატე იყო, რომელიც გარდაცვლილი არის და ვიცით თუ რამხელა ეპარქია შექმნა, როგორ გააძლიერა, ასე რომ როდესაც ის მღვდელმთავრად დაინიშნა, მაშინ სულ რამოდენიმე სამი ეკლესია იყო, როდესაც მას ჩაბარდა და შემდეგ მისი მსახურების დროს ეს სამი 100 მეტი ტაძარი აშენდა და მონასტერი აშენდა. და ყველაფერთან მიმართებაში გვასწავლიდა თავისი პირადი ცხოვრებით თუ როგორი უნდა ყოფილიყავი ჩვენც. ასეთივე პირადი ცხოვრება აქვს პატრიარქს. და მეუფე იოანეს სწორედ ამას აღნიშნავს, რომ ის მიმბაძველია პატრიარქის ცხოვრების, რადგანაც პატრიარქი მიმბაძველია უფლის ცხოვრების. როდესაც ჩვენ ხედავთ, თუნდაც ჩვენი მღვდელმთავრის წესიერებას უსაზღრო სიყვარულს, რა თქმა უნდა ჩვენ ეს არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ჩვენ მას ვეთამამოთ. როდესაც ჩვენ ის უნდა ხოდი, აი როგორი უბრალოა მეუფე იოანე. ძალიან დიდი უბრალოა, აი ისეთი, რომ საერთოდ თავისუფლად შეგიძლია რომ მასთან მიხედელების მერსაკ. მაგრამ რა თქმა უნდა იმხელა ასევე სიწმინდე გააჩნია, რომ ამ სიწმინდეს ვერც გათელა. თუ კი ადამიანს გავალდებულებს ეს სიწმინდე, რომ შეიძლება როდესაც სულიერ შენი მრევლი ხედავს შენს დამოკიდებულებას თუნდაც მდემთავართან მიმართებაში, ასევე მრევლის მერე ანალოგიურად იქცევა. ისიც არ თამამოს უკვე ჩვენთან მიმართებაში და ეს ასე რომ ვთქვათ, აი იერარქიულად ასე გადამცემი ხდება და მადლობა უფალს, რომ ეკლესიაში სწორედ ეს ისეთი სიყვარულია, რომელიც არითელება და ანუ ხორებს მარგალიტები არ დაუყაროთ უფალს, რომ გეუბნება, ეს არის ყველასთან შეიძლება ვერც თავისუფლად იყო, ვერც უბრალოდ მოიქცე, მაგრამ რასაც მრევლი ქვია, ვისაც მრევლი ქვია, მრევლი არის ის ადამიანები, რომლებმაც უკვე გაცნობიერებული აქვთ რა არის ქრისტიანული ცხოვრება და მათ უმთავრესად ძალიან კარგად იციან მოგზალების ფასი და ეს სრდილობის ფასი. რატო არის საჭირო მამაო ეს მოგზალება და სრდილობა? იმიტომ რომ მე ჩემი გაგება მაქვს. შეიძლება თქვენ ახსნათ ისე რომ, იმიტომ რომ ბევრს არა აქვს ეს მოგზალება, რამაც ბოლოს სავალალო შედეგებამდე მიიყვანა ბევრი ადამიანი. აი მოგზალება პირველ რიგში მერაში გამომადგება. აი თქვენ რო გცემთ პატივს, თქვენ დამირო ვარ მოწიწებით. აი ამ შემთხვევაში, აი ეს მე ჟურნალისტი გეკითხებით, როგორ ჟურნალისტების სიტყვაზე ვიღაცა მრევლი, ვიღაცა რავი პედაგოგი, აი ყველა გეკითხებით, აი რატო უნდა ვიყოთ მოგზალებულნი? ეკლესიის მიმართ და სასულიერების პირების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ძალიან გავითავისეთ და გავთამამდით ამ თემას და სულ არ არის ეს გასათამადებელი. ნუ მოძღვარი უფლის სახე არის დედამიწაზე და როგორც უფალთან არ შეიძლება სითამამე, ახლა ჩვენ მაგალითად კიდე ერთხელ ვამბობთ, რომ უფლის უამრავი მოწყალება დაგვინახავს, მაგრამ ეს სულ არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ რაც გვინდა ის ვითხოვოთ უფლის წინაშე. აი უფალი ძამოს, რომ ზოგჯერო თევზის ნაცვლად გველის ითხოვენო, აი პურის ნაცვლად ქვა შეიძლება ითხოვნო, ხო? აი ამასაც აქვს მნიშვნელობა, რომ შენ კი შესაძლოა იცი რომ ღმერთს რო თხოვო მოგცემს, მაგრამ არის ისეთი რამეები, რომელიც თხოვნაც არ შეიძლება და ეს მოკრძალება ასევე უმთავრესად ღმერთთან მიმართებაში აუცილებელია და ასევე რა თქმა უნდა სულიერ მოძღვართან მიმართებაში აუცილებელია. აი მე მოძღვართა როდესაც მაქვს დამოკიდებულება, მიუხედავად იმისა რომ ჩემი მოძღვარი დელმონასონი მამა იოსები ყველანაირ საშუალებას მაძლევს იმისას რომ მასთან ძალიან ახლო და მეგობრული ურთიერთობაში ვიყო, დღემდე მასთან აი შენობით მიმართვაც კი არ გამაჩნია. ძალიან იშვიათი შემთხვევა ყოფილა რომ შენობით მიმართოს, იმიტომ იმდენად ჩემთვის წმინდა ადამიანები იმდენად დიდი სიყვარული გამაჩნია მის მიმართ, რომ აი გალაღებაში მასთან არ შევდივარ, არ ვაუბრალებ მასთან ურთიერთობას და სწორედ ეს არის ერთ-ერთი კარგი საშუალება იმისი, რომ სიყვარული ყოველთვის ნარჩუნდება. აი, როდესაც ხდება ზედმეტად გაუბრალოება ურთიერთობისა, ზოგჯერ აი მონასტერშიდაც არის ასეთი წესი, რომ არ შეიძლება ძმაკაცობა, დაქალობა და ეს რას ნიშნავს? ანუ მეგობრობა რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ ზედმეტი ახლო ურთიერთობები, რომელსაც უკვე აი ერში ასე რომ ვთქვათ, რომ სითავხედეში გადადიან მერე და მიიჩნევენ, რომ აი რადგანაც მეგობარი ხარ, რაღაცა შემიძლია ზედმეტი კადრო, ეს მონასტერში ყველანაირად მიუღებელია, იმიტომ რომ ასეთმა ზედმეტმა ურთიერთობა მიცის სწორედ მერე
შინაგანად უკვე იმ სულიერების დაკარგვა, რაცაც უკვე მოგზალება ქვია და ასეთმა გაუბრალოებმა ურთიერთობა მისის შემდგომ ხშირად გახეთქილებაც კი და ყოფილა მონასტერში ისეთი ადამიანები, რომლებიც ერთმანეთზე მზედამთვარე ამოდიოდათ, ძმები ქვიოდათ, ანდები ქვიოდათ, მართლაც ისე სიყვარულით იყვნენ შერწყმული, მაგრამ ასეთმა სწორედ ზედმეტმა გაუბრალოებულმა ურთიერთობამ დაკარგა ისინი საერთოდ და იყო ასეთი შემთხვევაც ერთ-ერთ მონასტერში, რომ სიკვდილის პირამდე მისულებიც კი არ ურიგდებოდნენ ერთმანეთს. აი ერთ-ერთი მამის ცხოვრება მახსენდება, როდესაც მონასტერში ერთ-ერთ ძმასთან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, შემდეგ მოვიდათ რაღაცა უკმაყოფილება და როდესაც გარდაცვალების პირას მივიდა, ითხოვა, რომ მომიყვანეთო ძმა, პატიებას ვთხოვ. და ეს მეორე ძმა დიაკვანი იყო და უთხრა, რომ მე მაგას არ შეურიგდებიო. ამის შემდეგ, ნუ მაინც ძმემა მიიყვანეს ძალით და ეს ეხვერწება, რომ მომიტევო, შეცვა, მე უნდა გარდავიცვალო და გევედრებიო, რომ ამ დიაკვანს ეუბნება, რომ შემინდეო ჩემი შეცოდებაო და არაო, მე ის სიცოცხლის სიკვდილში არ გაპატიებო, სასუფეველში არ გაპატიებო, შენ მაგცოდვასო, რომ ჩემთან იჩხუბეო და მოხდება სასწაული. ის, რომელიც არ პატიებს, იგი გარდაიცვლება და ეს, რომელიც ალბათ იყო, ეს გამოჯამთელდება. ანუ და შემდეგ ეს ბერი ამბობს, რომ აგელოსი ვიხილეო, როდესაც არ მომპატეო, მას ლახვარი ჩაცავ და ის გარდაიცვალა. და სწორედ ზუსტად აი აქამდე რო არ მივიდეს ურთიერთობა და ასეთ დაძაბულობაში არ შევიდეს, ამიტომ არის თავიდანვე აუცილებელი, რომ აი ერთ-ერთი მამის კარგი სხვათაშორის მონასტრული ცხოვრების ასეთი კარგი მაგალითი მოგცა, რომ როდესაც მონასტერში მიდიხართო, როგორი მოკრძალებითაც პირველ დღესახართო, ასეთივე მოკრძალებით იყავით 10 წელი რო გავიდეს მაშინაც. აი ამას თუ კი ადამიანი შეინარჩუნებს, რომ პირველ დღეს ხო ახლა ყველა ერთმანეთთან აქტიურად ვეცნობით და ზედმეტს ვერც ვერაფერს ვერ ვეტყვით. თუ კი ადამიანები 10 წლის შემდგომაც ასეთი მოგზაულობით იქნებიან, აი მათ უკვე ეცოდნებათ რა არის ნამდვილი სიყვარულიც და ერთმანეთის ფასადს უფრო გაიგებენ. და არა ის, რომ ვიღაცას გონია, რომ ეს თუ შენი მეგობარი ვარ და ახლობელი ვარ, შემიძლია აი როგორც მინდა ისე გეურთიერთობო. ნუ ეს რა თქმა უნდა გაუცნობიერებელი და ასე რომ ვთქვათ, უვიცი ადამიანის საქციელი არის. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მომო. ძალიან ცოტა დრო დარჩა, რამდენი დარჩა უცოტა დამიწერენ ალბათ, მაგრამ ძალიან მიხარია, მომო, რომ სტუმრად ვძანდებით. ყველა სასულ იმ სასულიერო პირებს მოვიკითხავ აუცილებლად. ბოლო 3 წუთი დარჩა. მთელ ქუთაის მოგიკითხავთ. აი ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი მაგრები ხართ, ესეთი ლამაზები ხართ. ჯერ გიორგო ბარო იყო, არა მარტო ქუთაის, აი რეგიონში ულამაზესი ადამიანები, რომლებიც აუცილებლად ჩემთან სტუმრად იქნებით ყოველთვის. და ჩემი ეთერის კარი ყოველთვის ღია იქნება თქვენთვის. ბორჯომში აუცილებლად მოვიკითხავ მონასტერს, რომ რა ვიცი, და დედებს მოვიკითხავ აუცილებლად, ყველა იმ ადამიანებს მოგიკითხავთ, ვინც ეკლესიისათვის ზრუნავთ იმისათვის, რომ აი როგორც ნოესის ორი შვილი რო იცავდა, ხო ის ამი თავისთავად დაიცვა, რა სამი შვილი რო ყავდა და ერთმა არ დაიცვა, ნუ ჭყალებში ხა არ მოყვების ისტორია ყველამის და ორმა ესე რომ გადააფარეს, რა ჩვენ რო ესე გადავეფარებით ჩვენ ეკლესიას, ჩვენ ეკლესიას კი არ ჭირდება გადაფარება, ჩვენ უნდა ვიყოთ ისინი, ვინც ავეფარებით ეკლესიას და აი ვინც ესე იცავთ აუცილებლად ღმერთი თქვენ ყველას დიცაჩუქარს გიმზადებთ კიდე წინ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს მე ვნახე ქუთაისში, ბორჯომში, ბევრ გავნახე ძალიან და სულიად საქართველოსში და მადლობა და ვინც არიცავს და ხამები კიდე და ხამი იგი ხამთან ასოცირდება ხოლმე ის მესამე შვილი რომელსაც ერქვა ხამი და ეს ხამები ძალიან ცოტანი არიან და ეს საქართველოა და იმიტომ არის ესე რომ ცოტანი არიან და მადლობა ღმერთს ამისათვის, მადლობა мама გიორგი მობზანებისათვის. ბოლო 2 წუთი დარჩა, რა შეგიძლიათ ან რამე ხომ არ გინდათ ისეთი დაამატოთ, აი თუ გინდათ ქუთაის მრევს, რა ვისაც გინდათ მიმართოთ. დიდი მადლობა კიდე, რა ვიცი, მეუფეებს, მეუფე კალისტრატეს, აუცილებლად მეუფე იოანეს, რომ ეს ყველაფერი აქედან მოდის, ხო? დიახ, თუ შეიძლება. მადლობა გიორგი, პირველ რიგში კიდე ერთხელ ასეთი ლამაზი გადაცემა გაქვს და დღესდღეობით ხოთაშორის სულიერ სასულიერო გადაცემების მსმენელიც ბევრი არ არის, იმიტომ რომ კიდე როგორც თავიდან აღნიშნეთ, ხალხს უფრო ურჩევნია ჭორაობას მოусმინონ, ვიდრე თქვათ სულიერებაზე, იმიტომ რომ ეს გარკვეულად ძიმეც არის. აი როგორც ლოცვაზე დგომა წინააღმდეგობებს მოიცავს და ღვაწლი არის, ასევე სასულიერო გადაცემის მოსმენაც გარკვეული ღვაწლი არის და ვინც ამ ღვაწლში არის დღეს და გვისმის და ამას შემდგომ ითავისებს იმ სიტყვებს, რომელსაც აქ ითქმება თქვენ სტუდიაში და მამები და მეუფეები გამოდიან და რჩევადარიგებებს აძლევენ, ერთმა ყოველას
ულოცავ ამ დღესასწაულებს, რომელიც აღდგომის შემდგომი დღე არის და შეაძლებიოთ, რომ საცხოვრებლად გვეცხოვროს ყველა ჩვენთაგან. ძალიან დიდი მადლობა, მამაო, ჩემს ძალიან საპატიო სტუმარი და ყველა ადამიანს მოგიკითხავ. რა ვიცი, ყველა იმ სასულ ევროპის ხა არ გამოყოფ ესე იმათ. ყველას მოგიკითხავ. ბედნიერება და სიხარულს გისურვებთ. მადლობა, რომ მეხმარებით იმაში, რომ ადამიანებამდე რაღაც სიტყვა მივიდეს, ის თქვენი მართალი სიტყვა და მადლობა პირველ რიგში мама გიორგი, აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ ძალიან დიდი გზა გამოიარეთ თქვენ იმისაც, რომ დღეს აქ ყოფილიყავით. აი კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებ და ავით შუაკვირაში აუცილებლად აგიბრუნდებით, სავარაუდოდ მე უფრი გვეყოლება სტუმრად და ცოტა დავაანონსებ ამას ყველაფერს. ბაგრატის ტაძრის წინამძღვარი мама გიორგი ნებირიძე ყავდა სტუმრად. მე გახდით გიორგი დარასელია. აუცილებლად ფონდი ერთობა მოიწონეთ, ესეთი გვერდი არის და იქ იდება ეს გადაცემები ყველა. კარგად ძალიან მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ქუთაის, რა თქმა უნდა, ყველა იმ ადამიანს, ვინც რა ვიცი, ესე გვერდში უდგა ხართ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას და აი ქუთაისიდან მოყოლებული ყველამ დაამტკიცეთ, რომ ძალიან მაგრები ხართ, რა თქმა უნდა, სამეგრელომ და ყველამ აბსოლუტურად არ გამოუყოფ ეს. ბედნიერებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა მოკლედ და мама გიორგი ნებირიძეს უდიდესი მადლობა უღმეს და კიდე გვეწევით, შეგპირდით აუცილებლად მაქსიმუმ ერთ თვეში აქ იქნება ისევ სტუმრად ჩვენი мама გიორგი. მადლობას გიხდით ჩვენი. დიახ, მადლობა. კარგად ზანდებოდეთ დროებით.